როგორ შევინარჩუნოთ მაღალი ხარისხი პრემიუმ პლუს კატეგორიაში? მაღალი ხარისხის შესანარჩუნებლად აუცილებელია ავტომობილი იყოს გამართული ვიზუალურად ყოველგვარი დაზიანების გარეშე. ავტომობილში აუცილებელია იყოს ნეიტრალური სურნელი. ყოველთვის შეინარჩუნეთ სისუფთავე და წესრიგი. საჭიროა უსაფრთხოების ღვედები იყოს ხილული და არ იყოს დაზიანებული. პრემიუმ პლუს კატეგორიაში მთავარი მოთხოვნა ამგზავრისთვის დამატებითი კომფორტის შექმნა. ამისათვის აუცილებელია მუდმივად იქონიოთ წყალი და ტელეფონის დამტანი მგზავრისათვის ხელმისაწვდომ ადგილას. თავი აარიდეთ სადაო საკითხებზე საუბარს. აუცილებელია მგზავრთა შეინარჩუნოთ სიმშვიდე და კორექტულობა. დარწმუნდით, რომ გამათბობელი ან კონდიციონერი მუშაობდეს გამართულად. ტემპერატურა კი შეეთანხმეთ მგზავრთან. არ გამოიყენოთ მობილური ტელეფონი მგზავრობისას არამიზნობრივად. მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში შესაძლოა კატეგორია გაგეთიშოთ გარკვეული დროით. გისურვებთ წარმატებას!